პროკურატურის არგუმენტები იყო აბსოლუტურად უსუსური იმასთან დაკავშირებით, თუ რატო უნდა შეგფარდებოდა აღკვეთღონისძიებად პატიმრობა, როგორც ეს მოითხოვა პროკურორმა. ჩვენ პატივს ვცემთ და ვემორჩილებით სასამართლოს გადაწყვეტილებას საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით უმაღლესი თანამდებობის პირების, მათ შორის პრემიერ-მინისტრის, მინისტრის, ელჩის დაკავებას ახორციელებს ქვეყნის პირველი პროკურორი, ეს არის ამ შემთხვევაში იუსტიციის მინისტრი და ჩვენმა ადვოკატებმა ამასთან დაკავშირებით გამოთქვეს პრეტენზია. ახალი ხელისუფლება ვერ მოახერხებს სასამართლოს გავლენის ქვეშ მოქცევას და ჩვენ შევძლებთ ჩვენი სიმართლის დამტკიცებას.